ქალბატონი, რომელმაც თქვენი სამაჯური დაიჭირა, ამბობს, რომ ეს არის მისთვის სიმბოლო და აი ეს სიმბოლო უკვე რეალობაში, პრაქტიკაში როგორ უნდა გადაითარგმნოს თქვენი აზრით. აი ამ აქციაზე, რომელზეც თქვენ თქვით, რომ არ წახვალთ ამ აქციიდან და ამ პროტესტს არ შეწყვეთ, რას გულისხმობს კონკრეტულად? პროცესი დაიწყო, დიახ, მადლობა, პროცესი დაიწყო. და ხედავთ, ეხა მოდით, სიმართლე ვუთხრათ, ერთმანეთს, გუშინდელი დღე უგზიმესი დღე, ხო? ხა ნაოვარი ხალხია და 11:12 საათზე პირით სახლში დაბრუნებულია, უმრავლესობა მათგან ეხა ვერ მოგდობროთ. უბრალოდ ძალიან სპონტანურად გუშინ შემოუწოდეთ ხალხს და გამოსულება და ხედავთ რამდენი ხალხია, ხო? აი ესეთი უცბად რამდენიმე საათი და ადრე დაძახებულისთვის ბევრია, ხო? ეხა გინახავთ უმრავი აქცია გაგიშოქებიათ. ჭირდება 4 დღე, 5 დღე, 1 კვირა, 2 კვირა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხალხი გაიმარჯვებს. ერი გაიმართლები ვართ, როგორც არასოდეს ვარ, ხო, აი ეფიცერებით, როგორც არასოდეს მართლები ვართ, როგორც არასოდეს მორალურად ვართ წესში გამართულები და ისტორიის ორ მხარეს ვართ. და არ შეიძლება რომ ჩვენ არ გავიმარჯოთ. არ შეიძლება რომ არ გაიმარჯოს ამ ერთობამ, ერთობა რომელიც აქ არის დაფიქსირებული და დამთავრდა, ჩაბარდა წარსულს. არ შეიძლება ეხა კინკლაობა არც ოპოზიციურ ჯგუფებს შორის, არც საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის. ბიზანი გვას იმაზე დიდი ვიდრე გონია, ნეტავ ის ერთობა ყოფილიყო მანამდე, ვიდრე როგორც დღეს გვაქვს ეხა აქ. აი რამდენჯერ მე ახსენეთ სიტყვა ერთობა, ამჩნევთ თუ არა ვინმეს, რომ ამ ერთობიდან შეიძლება გვერდით გადგეს? არის თუ არა მყარი პოზიციები პოლიტიკურ ლიდერებსა და პარტიებს შორის? მათ ერთი დღე ითხოვეს კონსულტაციისთვის, ხომ? პოლიტიკურმა პარტიებმა ალბათ შიგნით უნდა შეათანხმონ თავიანთ პარტიებში. მაინტერესებს, რამდენად მყარია ეს ერთობა? უბრალოდ ბევრი პოლიტიკური ლიდერი ერთი და იგივე პარტიიდან ერთმანეთსაც ვერ შეხვდნენ, ისე შევიგებოთ. ლებოს პარტიაში და რეგიონები და ჩამოვიდა პირდაპირ მოვიდა. იქ საუბარი იყო, რომ უბრალოდ დღეს გაივლიდნენ პარტიაში კონსულტაციას, რომ საბოლოოდ ვიღონ გადაწყვეტილება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ხალხს არ უღალატეთ. დარწმუნებული ხალხს ვერ ხალხის გარეშე არც ერთი ოპოზიციური პარტია ლიდერი არ არსებობს. როლები გვაქვს ჩვენ გადანაწილებული. ფუნქციურად განსხვავდებით უბრალოდ რომ ერთ საქმეს ვარ შეჭიდებულები. როგორ შეიძლება ხალხს უღალატო? არ შეიძლება არჩევნების ცნობა. ამ არჩევნების აღიარება არის შეუძლებელი. ამ აღიარებას არჩევნებს არავინ არ აღიარებს. მოთხოვნა არის, რომ ახალი არჩევნები ჩატარდეს, მაგრამ უნებრივია ამ ახალ არჩევნებს ნებით არ ჩაატარდეს ბაგონი ოლიგარქი. მაგრამ ჩვენ ამისთვის ვიბრძოლებთ ბოლომდე, რომ ნება აისახოს ივანიშვილის კარზეც კი ხალხის ნება. რა შეიძლება ნიკა მუხტს, რომელზეც თქვენ ლაპარაკობდით, ანუ ერთი კვირის შემდეგ აქცია არ გულისხმობს იმას, რომ ეს არ გაგრძელდება? ბრძოლა ხვალ დღეს აღამო დაწყებულია უკვე, ხო? საძირკველი საფუძველი ჩაუყარა თავად ივანიშვილმა ამ ბრძოლას. ამ პარლამენტში უფლებამოსილების ცნობა გუშინდელი შედეგების დაფიქსირების შემდეგ ვერ მოხდება. არ მოხდება. და ხალხის ენება შეახცევს ამ საპარლამენტო ტალანებში. აუცილებლად შეახცევს რა. არ არის ეს ის ზღვარია, რომელსაც არავინ არ უნდა გადასულიყო და ბიძინა ივანიშვილი გადავიდა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ნიკა მელიას.